როცა ვჩნდებოდით, ანუ როცა ვიჩეკებოდით, ჩვენს მყიფე გარსზე ქარს მოუხდა ძლიერად ტოტი და ასე სწრაფად, ფართხაფურთხით გამოგვასახლეს, ჩათეთქვილ ფრთებით, სამუდამოდ სარემონტოთი. შორს ვერ მივდივართ, გული ლამის ყურებში გასკდეს, როდესაც ღრუბლის ლიანდაგი ციდან აუხოს, ჩვენი კანკალი ზოგს გონია სიმაღლის ელდა, ჩვენ აივნების ფიტრი გვაწუხებს. არ ხედავთ სიზმრებს, ესე იგი არაფერს ვიკლებთ, და რაც თენდება მზეზე ადრე ჩვენი თვალია. დიდი ქალაქის ნამცეცებით ძალღონეს ვიკრებთ და ქალაქებიც, ნამცეცებიც ტკბილი მწარეა. ჩვენ მივაცილებთ ჩულებს ბაღში, დიდებს სკოლაში, სხედვართ ქვებთანაც და საფლავებს კარტივით ვიყოფთ. და თხელი ფრთებით ვწნავთ იმათთვის ჰაერის გვირგვინს, ვინც თამაშობს არ ვიყოთ, ვიყოთ. ხოლოდ ხანდახან, როცა სხვები სადმე მიდიან, და მათ ზურგებსაც გადალოკავს სიშორის ჭავლი, ჩვენ წვებით ზეცის ბილიკებზე თოვლის მაგიერ და გადმოფრენას ფიფქებად ვსწავლობთ. ჩვენ ვერ წავედით, გაჩენისას დაგვაზარალეს, და გულებს, ღმერთის ნათითურებს, ჩუმად ვახველებთ. ჩვენი კანკალი, ზოგს გონია შიში, სისუსტე, ეს სამშობლოა, ჩალეწილი გარსის ნაღველი.